Telekompania Imedi da Prime Show Studio წარმოგიდგენთ. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან. სალამ ილიკო. გამარჯობა. გულწრფელად მინდა გითხრა, რომ განსაკუთრებით ველოდებოდი ამ დღეს, იმიტომ რომ ჩემთვის დიდი პატივია თქვენი სტუმრობა ამ ფორმატში. ნახოთ რა გამოვა. დავიწყოთ იმით, რომ დღეს არის 4 ივლისი. ამერიკის დამოუკიდებლობის დღე, რომელსაც გულით ულოცავ ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს, წარმომადგენლობას ამერიკის შეერთებული შტატების, რომელიც იმყოფება ჩვენს ქვეყანაში. მეც გიერთდები ამ ილოცვაში. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა და სხვათაშორის რამდენჯერმე მომიწია ამერიკაში ამ დღეს ყოფნა და ნამდვილად ძალიან დიდი დღესასწაულია. და ასე სიმბოლურად დაემთხვა, რომ დღევანდელ დღეს კვლავ იხსნება თაკარა. ეს ლევანდელი სეზონის გახსნა. რას უნდა ველოდოთ? Ну, ესე რეპერტუარი შევკარით, პირველად ესე გამოვიდა, რომ როგორც ნამდვილ თეატრში გვაქვს რეპერტუარი და რაც მასალა გვაქვს, თითქმის, რა ვიცი, შევკარით და დავანაწილეთ, დავაკომპლექტეთ ისე, რომ ამ სეზონზე გამოვიტანოთ ყველა ჩვენი ნამუშევარი. აი თაკარას ღია სცენის ფორმატში. მთელი ზაფხულის განმავლობაში იქნება. ზაფხული და სანამ ამინდები იქნება, მგონი შემოდგომაზეც შეგვიძლია რაღაცა ივენტების და პერფორმანსების, არა მარტო კონცერტების, არამედ ვფიქრობთ რაღაცა პრეზენტაციის ფორმატში, თქვა რაღაცა ციგნის ფოტო გამოფენას და რაღაცა ესე მოვარგოთ ამ სცენას სხვადასხვა ესეთი წარმოდგენები, ვთქვათ, არა მარტო საკონცერტო პროგრამა და შეიძლება იყოს მუსიკალური წარმოდგენა. თაკარა არის სივრცე, სადაც შემოქმედებით ნაწილთან ერთად ცხოვრობთ. ვის მოუნდება, რომ სამსახურით სახშიც რომ სამსახური მოიწყოს, რომელ ჭკვიანს მომდება, მაგრამ ბატონო ძალიან პრაქტიკულია, საფარდა გაუსვლელა. ხო, ერთ სცენაზე, ერთ დარბაში მორჩები და ადიხარ სახში რომ მოისვენო და იქაც რო სცენა ხვდება. კი, ეს სპეციალურად ეს გვინდოდა ესე რომ გაგვეკეთებინა. თვითონ თავიდან ეს იდეა იყო, რომ ზაფხულში რო სიცხეა, აღმაშენებელზე უფრო სიცხეა, ვიდრე ზოგადად ქალაქში ყოველთვის ესეა, სადაც ჩვენ მუშაობთ და ადრეს კონდა ეს ცდილობები, რომ ბუნებაში გავსულიყავით და რაღაცი გვემუშავა და ესეც აი ესე საგანგებოდ არ იყო მთლად ეხა პანდემიისთვის გაკეთებული, მაგრამ ესე დაემთხვა, რომ ეს სივრცე ჩვენ ქონდა და არანაირად არ ველოდი, რომ იქნებოდა საკონცერტო, ჩატარდებოდა 300 კაცი მაყურებელი მოვიდოდა, ესე უცებ რაღაცა ეს ორი კონტეინერი ერთი მინდორში სცენა არისო ეს ჩემ წარმოდგენებში გამზადებული იმისთვის, რომ ჩაგვეტარებინა სრულყოფილი წარმოდგენა, მაგრამ ამან დაგვაჩქარა, რა თქმა უნდა, შარშან როგორც კი გაიხსნა და იყოს რეგულაციები გასწორდა იმის თაობაზე, რომ ხალხს შეკრება შეეძლო, ჩვენ გამოვიყენეთ ეს პერიოდი და ვამუშავეთ სცენა და მთელი ჯგუფი ჩვენი ყველა თაობის წარმომადგენელმა მოახერხა მონაწილეობა მიიღო შარშან და წელსაც ესე ვაპირებთ. მაყურებელს კი კვლავ შევახსენებ, რომ ჩემი გადაცემის სამაყო პარტნიორია კრედო ბანკი, რომლის 24 წლიან ისტორიაში ყოველთვის იყო ზრდა, წინსვლა, გაუმჯობესება და წარმატებები. გაქვთ ნათქვამი შემდეგი ერთ-ერთ ინტერვიუში. პირველ რიგში ვარ და, მერე ხელმძღვანელი, მერე შვილი და მერე მეუღლე.
მეულეს არ წყინს. არ წყინს, მიჩვეულია და მე გამიმართლა რომ ზუსტად ჩემ მეუღლე ხვდება მე რა საქმეში ვარ, რა არის ჩემთვის ეს და ფაქტიურად ეს ძმა, შვილი, ხემძღვანელი ეს ყველაფერი ერთი და ერთ მოიაზრება ერთ საქმეში, რომელსაც ქვია სუხიშვილები. და იცის რომ ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ჩემი ცხოვრება, იცოდა როცა გადაწყვიტა რომ ოჯახი შეგვექმნა და ამიტომ მზად იყო ამისთვის და დღემდე გვერდზე მიდგას და ხელს მიწყობს და ეს საკმაოდ რთულია, ვერ ვიტყვი რა ადვილია. არ არის მარტივი მეუღლე ამდენი ამხელადოზით გასტროლებს. არც მარტო გასტროლებია, აქ ისედაც თბილისში ყოფნის დროსაც ფაქტურად არასდროს სახლში არ ვარ და სულ გასული ვარ და ნუ ეს რაღაც საერთოდ მე მიმაჩნია რომ ქალისთვის ძალიან რთულია შეათავსო კარიერა და პროფესიული საქმიანობა და ოჯახი. საკმაოდ რთულია და მესმის ბევრი ქალის რომ აი ხშირად არ გამოსდის ამის შეთავსება, მაგრამ მე გამომივიდა და რაღაც ვათავსებ ამას პირად ცხოვრებას და ჩემს საქმიანობას. როდესაც გეგმავდი ამ გადაცემის ჩაწერას, რაც გარკულ კვლევას ვაკეთებდი. პრინციპში აღმოჩენა არც გამიკეთებია. ისედაც ვიცოდი რომ ილიკო სუხიშვილ უმცროს დიდად არ უყვარს ინტერვიუები. რატო ხდება ეს? ეს შეიძლება ეს უბრალოდ რაღაცა შინაგანი მორიდების ამბავია თუ უბრალოდ ართული საჭიროდ დიდი დოზით ჟურნალისტებთან ურთიერთობას? მე ძალიან მარტივი რაღაცა, როდესაც სიტყვაზე აი ეს თვითონ აზრი ამ ინტერვიუში რაღაც ინფორმაციის მიწოდება, ხო? როდესაც თქვა აუდიტორიას ჭირდება რაღაცა ინფორმაცია კონკრეტული არტისტზე და ის არტისტი თავის რაღაცა იმ შემოქთუნდაც აი დღეს ახა ვიძახით რომ აქ არას ხსნით და ეს საჭირო ინფორმაცია პირადად ჩემთვის რომ გადავცე ეს ინფორმაცია გესმით რომ რას ვაპირებთ, რა პროექტია, რა სიახლეები გვაქვს. ამაში მე ვგრძნობ საჭიროებას. როდესაც უბრალო შეკითხები და რომელი შეკითხვებიც დაგროვდა წლების განმავლობაში ერთი და იგივე შეკითხვებს ხანდახან ეს ხუმრობდით რომ მეთქი ჩავწერ ამას და უბრალოდ დავაჭერდა პასუხი იგივე იქნება, იმიტომ რომ ეს უბრალოდ აი ტენდენცია ეს მე არ ვაბრალი რომ ეს ჟურნალისტებს არ აქვს ინფორმაცია. არა, უბრალოდ ეს რაღაცა ერთი ინტერესის გარშემო შეიძლება ერთი და იგივე შეკითხვა იყოს და ეს შეკითხვა არანაირად არ ეხება აი ამ კონკრეტ თუ საქმეს, არ ჩვენ შემოქმედებას, არ ჩვენ რაღაცა პროექტებს, რაც აუდიტორიას უნდა აინტერესებდეს და უბრალოდ გეკითხებიან სიტყვაზე ბებია შენი კიდე ცეკვავს სიტყვაზე ან მაგალ მოდი მაინც ისტორიული რაღაცა ნაწილი რომ გავიხსენოთ მოსკოვში სწავლის პერიოდი. რა მოქცა მოსკოვმა და რა მოქცა იმ წლებმა რომელიც იქ გაატარა? ну, ესეთი პირველი რაც იქ ესე კვეთრად განსხვავება ეგრევე დავინახე ეს იყო რომ ну, სკოლიდან აქეთ დამთავრებული წარმოიდგინე სკოლაში ჩვენი მიდგომა სწავლის მიმართ როგორი იყო საერთოდ და აი ეს თვითონ იმისი რომ აი უნდა რაღაცა შეიძინო სწავლა, ეს არ მქონდა არანაირად. მე არ მეგონა რომ რაღაცა ცეკვა უნდა ისწავლო, ცეკვა ან ცოტა აბსტრაქტულად ესე რა. მე ვიცოდი რომ ჩემ ინტერესი მქონდა იმისი რომ აი რაღაცა სხვა გარემოში აღმოჩნდებოდი და მაინტერესებდა ეს არ იყო ჩემთვის. მე ვიცოდი რომ მე როგორც კი იქ მივხვდებოდი რომ არ არის ჩემი, მე შემეძლო იმ მომენტშივე წამოსვლა და არავინ მე იქ არ დამიწყედა რომ არა მე ეს მაინტერესებდა მე თვითონ რა თქმა უნდა მე ოჯახმა ძალიან ხელი შემიწყო დედაშემა პირველ რიგში რომელმაც მე ეს სიტყვაზე ეს გზა დამანახა ესეთი ერთ-ერთი ვარიანტი მომცა ესეთი რომ ცადეო მოდიო რა და ჩემთვის ინტერესი იყო უბრალოდ აი სხვა ვითარებაში ასე ვთქვათ რაღაცის ნახვა და იქ დავინახე რა ის მიდგომა ჩვენი რაღაც ესეთი ქართული რო რაღაცა სიზარმაცით იქ რაღაცა ის არ არის აუცილებელი გამოაჩინო დიდად თავი და იქ რაღაცა აქტიურად მონაწილეობა მიიღო რაღაცა ჩემ გარშემო ყველა აქტიური იყო ყველა ყველაფერს სწავლობდა ესე ისმედნენ აცდენდნენ არაფერს სწავლობდნენ იწერდნენ და მივხვდი რომ ყველა რაღაცა აღწევს და მე რაღაცა ამ ჩემი ქართული სიზარმაცით და ცოტა ესეთი ხო გესმის აი მენტალობა იყო რა ის რა სწავლა უნდა ყოფილიყო, ხო, უნდა არ უნდა შეგცხვენო და ზიგნი ხელ შემოდი ესე ვიტყოდი რა, რაღაცა ესე
წელი ნათქვამია, ხო, აი რო წიგნით ხელში და აი ამან შემიცვალა რომ მე მივხვდი რომ ისინი ჩემი მეგობრები არიან, ჩემი კურსელები არიან, ძალიან კარგი ხალხი და ყველაფერი, მაგრამ არიან ჩემი კონკურენტები იქაც. Im kurzet da amashi miuqti ro ragatsa chamorcheneli var da es gamitqda shinaganad gamitqda ro rato var chamorcheneli ragatsa da miuqti ro ragatsa profesias ezebs es khalkhi ai ama pirlal rikshe es iqo chemtis mishnelobra mimakhvedra imas ro kheloba unda visdalo es kheloba iseti ro nebismer adgilas nebismer kveqanashi shemezlos აი ყველაფერი საკუთარი თავის რჩენა მაინც რომ რაღაცა ეს იქაც რაღაცნაირად ისე დავამტკიცე ჩემ თავში და მოვეშვი რომ შემიძლია საოცარ მუსიკას ხმნი. აი ისეც ყველანაირი უტრირების გარეშე თვალი რომ დახუჭოთ ცეკვა საერთოდ რო არ შეხედო ცალკე სიამოვნება არის. ამის პროცესში მუსიკის შექმნის პროცესში ისე ანსამბლის პრეისტორია უფრო გეხმარება თუ რაიმე ვინმე არტისტის გავლენის ქვეშაც შეიძლება რომ იყო. ცოტა მუსიკა შექმნა ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, ჩვენ როგორც ვაკეთებთ ბენდთან ერთად მე ეს მუსიკას, რომ ნახო მოკლედ სიცილით მუსიკის შექმნასთან ხო პროცესი არის ხმაურიანი ხუმრობებით, რაღაცებით, იმითი, რაღაც ბგერების არჩევით და ბოლო-ბოლო მიდის რომ ფეხზე უნდა მოერგოს, რომ ფეხის ნაბიჯი მოცეკვავის ილეთთან ერთად რაღაცნაირად შეივსოს. ყოველ მომენტში არის ხოლმე, როდესაც მზად თემაა მუსიკის და იმ მუსიკაზე მიდის მუშაობა და უფრო ხშირად, როდესაც მუსიკა არ აგაგდა, აი ეს ძალიან ცოცხალი პროცესია, როდესაც მოძრაობა კეთდება და მე ზევიდან ეტება იქვე ცოცხლად შესრულებული ბენდისგან, მე ის იხვეწება და მე უყურებ ღირს ამის ჩაწერა სტუდიაში, გამოცემა, თქვა, ალბომში შეტანა და ასე შემდეგ. თუ ამ მუსიკას ზედადებს დადგმა, ის უფრო დიდხანს ცოცხლობს და უფრო ცეკვიდან გამომდინარე არის ამის თქვა მინდა რომ მუსიკა გამოდის მას ცალკე არ გამიკეთებია. ყოველ შემთხვევაში აი ესე რომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს, მაგრამ მოვა იგ მომენტიც. იმედი მაქვს კი, იმიტომ რომ აი მისტიკით არის ახსავსე ჩვენი საქმიანობა და არასოდეს არ იცი რა იძერწება და რა გამოდის. პროფესიით კერამიკოსი. ისიც ვიცი რომ მოგიწიათ დასაქმებული ყოფილიყავით ნავთლუღის საშენ მასალათა ქარხანაში. კი, ახალგაზრდობაში რას აწარმოებდა? მაშინ ეს ნავთლუღის საშენ მასალათა კომბინატი იყო ქარხანა, რაღაც აბაზანის ესეთ ნიჟარებს და კიდე უნიტაზებს და რაღაც აბაზანებს აწარმოებდა, მაგრამ არაჩვეულებრივი თეთრი თიხა ჰქონდა და ამიტომ ამის საშუალება მქონდა რომ მემუშავა, მე დიპლომიც იქ გავაკეთე. ხო. მაგრამ მე უკვე აკადემიის დამთავრების შემდეგ მე ანსამბლში მუშაობა რო დავიწყე, გაგიკვირდება, ჯერ მხატვრად დავიწყე მუშაობა და მხოლოდ მე მოცეკვარეთ. კი, ვირსას ასისტენტად და გადავედი უფრო რაღაც კოსტუმების დიზაინზე და დღემდე მე ანსამბლში ყველა ცეკვას ვაფორმებ, განსაკუთრებით აი ბოლო 20-25 წლის მანძილზე ილიკოს დადგმულ ცეკვებს ვაცმევ. წყობიდან რას გამოყავხართ? სხვათაშორის ადვილად გამოვდივარ მე წყობიდან. კი და კი ადვილად და მაგრამ უცებ გადამდის. და რაში გამოიხატება? ფეთქებადი ვარ. ფეთქებადი ვარ და დაიყვირო. კი, დავიყვიროთ და ვიჩხუბო და ესეთი კი მაქვს ეს სამსახურში მიხდება ხოლმე. მაგრამ ადვილად მე გადამდის და მეორე წუთას აღარ მახსოვს. ამიტომ ჩემმა თანამშრომლებმა ეს იციან და აი ეს გარდა ტეხის მომენტი ახლა მოსკოვის ისტორიას რასაც ყვებოდი. რა მომენტში მიხვდი საბოლოოდ რომ გამოგივიდა ის საქმე, რასაც დღეს აკეთებ? ერთხელ არ არის გამომივიდა, აი გამოგივიდა და თუ შეგიძლია რომ გაიმეორო მაგალითად რა. ხო. როდესაც შეგიძლია გაიმეორო ნებისმიერ სიტუაციაში, მიუხედავად შენი შინაგანი მდგომარეობისა, ხასიათისა თუ რაღაცა პრობლემებისა, გაიმეორო ხარისხიანი და სავსე სიტუაციაზე რაღაცა კომპოზიცია და რამდენჯერაც გეტყვიან, იმდენჯერ შეგეძლოს ამის გამეორება. ნებისმიერ სფეროში რა, ამას ვეძახი ხელობას და აი რაღაცა გამოუშვა შენი შემთხვევით კი არ გაარტყა, რამე აი როცა დაგჭირდება მაშინ, როცა გეტყვიან, ან როცა შენ, ნუ არ აქვს მშობა
ზუსტად ესე, აი, მოდი თავი გავარნებოთ რაღაც თქვათ, აი, შტაგონება არა მაგრამ არა შეკვეთა მოგვივიდა და დამკვეთი გეუბნება ეს შეიძლება შენ არ მოგწონდეს დიდად ის სტილი ან ის ჟანრი მაგრამ შენ ამას როგორც ხელოსანი ხელობას უკეთებ და იმაში ის ხარისხიანი უნდა იყოს შენ პასუხს აგებ ხარისხზე და სადღაც წარმატებაზე წინასწარ პასუხს აგებ თუმცა შეიძლება შინაარსი არ მოგეწონოს და პროტესტის გზნობა გაჩნდეს და ხო მაგრამ შენი ხელწერა სადღაც უნდა მაინც ჩასვა იქ ილიკო როგორია ილიკო ყველაზე კარგია ეს ვიცით. ილიკოს არ უყვარს მაზე რო ვლაპარაკობ, მაგრამ მაყურებელს საინტერესო. რაღაც ობიექტურად რო ვთქვა, შევეცდები ვიყო ობიექტური, თუმცა ნუ ძალიან ძნელია ჩემთვის. ილიკო არის ძალიან ნიჭიერი. მე მგონი ყველაზე ნიჭიერია მთელ სუხიშვილების თაობაში და ყველა არც ოჯახის ყველა წევრზე უფრო ნიჭიერი აღმოჩნდა. აი კრებულია ნიჭის, არა მარტო ცეკვაში, ქორეოგრაფიაში, მუსიკაში, აი ყველაფერში და მართლა საოცარ აღმოჩენებს ვაკეთებ მე თვითონ წლიდან წლამდე, აი რომ გონია როგორი რაღა შეიძლება კიდე მოიფიქროს ახალი და ისიც რომ ფოლკლორის სტილში იყოს, ნუ რამდენი შეიძლება უკვე ხო რთულია ფოლკლორში მუშაობა, მაინც ვერ გაექცევი, მაინც ამ ხალხურ საფუძვლებზე უნდა გააკეთო რაღაცა და ეს ახალი და ახალი მართლა ძალიან ნიჭიერია, მაგრამ ნიჭიერების გარდა არის განსაკუთრებული პიროვნება. ხაი თვისობრივადაც გითხარ. იმიტომ უყვარს ყველას, რომ მასში არის საოცარი თვისებები, არის ძალიან კეთილშობილი, კეთილი, ხელგაშლილი, არ ვიცი, გვერდზე მდგომი ყველასთვის და ნუ აი ძალიან თან გულშვილიც არის ამასთან ერთად. ჩაკეტილია? Ну, ცი რა არის ხა, რაღაც ძალიან გახსნილიც არ არის. და აი, არ ვიცი, ესე მიჭირს, ძალიან ბევრი ეპიტეტი მომდის, მაგრამ ძალიან ბრაზდება ხოლმე როცა ვაკებ. ნინო და მიხასიათ. ნინო საქმის მიმართ მე არ ვიცი, ეგეთი აი ერთი სიტყვით გეტყვი, რომ გენერალური დირექტორი და სახატრო ხელმძღვანელი ხო არ თქო აი რაღაცა აზი რაც არ უნდა მომივიდეს სიტყვაზე რაღაცის მუშაობა დაიწყო ეგეთი პროდიუსინგი მე მაგას ვეძახი ესეთი პროდიუსინგი უნიკალური საქმეში ყველა ინატრებს რა ეგეთი უბროსი ყავდეს რომელიც აი ამას დაგილაგებს დაგიმზადებს და თქმაც არ უნდა რა ძალიან მგზნობი არეა თავისი პროფესიულად მგზნობი არეა იმ გარშემო რაც ხდება მის გარშემო სამსახურში და ეს იჭერს ნებისმიერ ნიუანს. მე არა ვარ ადამიანი რომ დავიწყო აი ეხა ვიწყებთ რაღაცა მასშტაბურ პროექტს და ყველანი მზად ვიყოთ. ეგეთი რამე არ ხდება და რაღაცა ოდნავ როგორც კი რაღაცა იწყება პატარა რაღაცა. ეგრე ამას გზნობს და სანამე უკვე სიტყვაზე რაღაც ბოლომდე ვარ მისული შეიძლება უკვე პოსტნოვის სცენოგრაფია მთლიანად მზად კონდეს. და აი ამის გზნობა რა არის ყველაზე დიდი პროფესიული ჩემთვის აი რო არ ვიცნობდე და ჩვეულებრივად მივედი სადღაც აი ეგეთი პროფესიონალი ყოველთვის ესე იგი 80% საქმე შესრულებულია და თან უკანაც ვერ დაიხე უკვე ყველაფერი მზად არის მიდი აბა უკვე ჩათვალე რომ ეს უკვე გასულია ფინალში ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეგ პროფესიული თვისებები და შენ თვისებები ну да ჩემი თვისებები უსაყვალესი ჩემი დაიკოა და ძალიან ხო რაღაც ესეთი მე მესმის რომ ასოცირდება კაცს ადამიანთან რომელიც ძალიან ეს სახში ოჯახში მართლა ესე არ არის რა თქმა უნდა ეხა ყველას დაინტერესებს მე რო ვილაპარაკო როგორ გამათობთ ჩხუბობთ და ერთმანეთს ვაყრით მაგრამ ეს ესე არ არის ნამდვილად ძალიან დიდი სანდო ადამიანია ყველანაირად და მის გვერდზე ყოველთვის ამას გწნობ და ამ დროს არის ტიპატარა გოგო ხო რომელიც აი ამ ხელა ძალას შეიძლება მას შეფოთეს ატარებდეს და იგზნობოდეს მასში ეს თუ სიტყვოთ ესმის შენ კი ეთერში რო ნახავს აი ამ შედარებას რო ყველა თაობის სუხიშვილებში ყველაზე ნიჭერია რას გეტყვით? Ну, კლავ მეტყვის რო რაღაცა ისევ არ ვიცი, ვამეტებ, ვაქებ და კიდე არ ვიცი, რას მეტყვის, ალბათ გაბრაზდება. მართლა უნდა იმაყოს ქვეყანა მსგავსი ნიჭის მქონე ადამიანებით.
თუმცა ისიც ვიცით, რომ მის ცხოვრებაში არსებობს ეპიზოდი, რომელზედაც ის არასდროს არ საუბრობს. და შესაბამისად მეც მას ამ თემაზე არაფერი არ ვკითხე. აი, იმ ტრაგედიის შემდეგ რამდენად შეიცვალა? რასაკვირველია, შეიცვალა. და რამდენად აისახა ეს შემოქმედებას? ცეთრა, არ ვიცი როგორ აისახა, ხა რას გააკეთებდა და რას არ გააკეთებდა, ამაზე ძნელია ლაპარაკი, მაგრამ ვიცი, რომ ორივეს, მეც და ილიკოს, ყველანაირი პრობლემა და ტკივილი გვეხმარება, მუშაობა გვეხმარება ამაში, ალბათ არა მარტო ჩვენ, ყველას მუშაობაში გამოდიხარ. სიყვარული რა არის? უმდიდესი იარაღია. უმდიდესი იარაღია. სიყვარული გაკეთებინებს ძალიან ბევრ რამე, დიდი ძალაა. შეიძლება ესეთი რამეები გაკეთებინოს, რომ აღემატება ნებისმიერ ადამიანის შესაძლებლობებს. თუ ის მართლა სიყვარული, შეიძლება რაღაც სიგიჟე სიყვარული იყოს, მაგრამ ის გაკეთებინებს, გაძლევს ძალას და რა ვიცი, ეს არის ღმერთისგან ადამიანისთვის ყველაზე დიდი საჩუქარი. უნდა გამოიყენოს ადამიანმა, ბოლომდე უნდა გაწურვოს ეს სიყვარული და სხვასაც უნდა გაუნაწილოს, ეცადოს, რომ ეს ცოტა ისე ლაპარაკო, მაგრამ მინდა, რომ რაღაც ეს მჯერა, რომ ბრძნობ ამას, რომ ესეა. ორი შვილი ყავს, დარია და ლიზა. დარია ვიცი, რომ განსაკუთრებული ამაგი გაქვთ მასზე, თუმცა ისე მოხდა, რომ ორივე ერთი ასაკისაა. არაჩვეულებრივი ორი გოგოა, რომელსაც მეც ფაქტიურად შვილებად აღვიქვავ, იმიტომ რომ ამაგი მაგ მეც და ფაქტიურად ილიკო შვილი, იგივე ჩემი შვილი, შვილია, იმიტომ რომ მართლა მიყვარს როგორც საკუთარი შვილები და რა ვიცი, მე მგონი დიდი ბედნიერებაა, რაც უფრო მეტი ყავს. ალბათ ბედნიერება და ნუ რაღაც ესე გამოვიდა, რომ ორი გოგო, არაჩვეულებრივი ორი გოგოა, რომელიც ძალიან გვეამაყება. დედა ცდილობდა, რომ გავლენა მოეხდინა, მეტი ფოკუსი რო ქონოდა ამ საქმესთან მიმართებაში, ხო? თავად რამდენად აქტიური ხარ დარიასთან ან ლიზასთან ამ მიმართულებით, რომ მეტი ფოკუსი გადმოიტანონ ცეკვაზე? პირდაპირ გეტყვი, არა ვარ აქტიური აი ესეთი იმითი, უბრალოდ მე უქმნი აი ამ სიტუაციას იმ გარემოს, რომ ქონდეთ ამ თუ ეს მათია, თუ მოეწონება, ჩემ შემთხვევაში ესე არისო. უბრალოდ ორივე არის, ხა როგორ არის ჩვენ, ანუ ახალგაზრდობა უმეტესი, ხა რაც კი ჩემ გაშემში მეგობრის შვილები რაღაც არტში, მოდი ესე ვიტყვი, არტში არიან, გესმის? ეს ზოგადად არტში არიან, ის უკვე კარგია თუ არტში ხარ. და აი ამ არტში რო არიან, მეც ვერაფერს ნახან არტში აიყავ შილო არტში. და კაია სადღაც და ხა წინ თუ ეს თავისით არ აქვს, ხო, მე არ დავიწყებ ამ შინაგანად. ელოდები, რომ ეგ მომენტი დადგება? ველოდები კი, და არ არის აუცილებელი ცეკვა იყოს, ხო? თუ მხატვარია, შეიძლება მხატრული იმით ამ საქმეში სხვა და რაღაცაები გჭირდება, არა მარტო ცეკვა, ბევრი რაღაცა ხედვა გჭირდება. და თუ რა თქმა უნდა, მე გამიხარდება, ვის არ გავხარდება, რომ ესე იყოს, მაგრამ ნახოთ. ისე მომთხოვნი ხარ? და საკუთარ თავისგან როგორც ვითხოვ მუშაობის პროცესში და მომაში დასთან მაგალითად, რომ დაიდოს რეზულტატი რა. რაც არ უნდა მოხდეს, უნდა დაიდოს რეზულტატი. მაგის მომთხოვნი ვარ და ყველანაირი რაც კი ამას სჭირდება, ყველაფერს გამოვიყენებ, რომ ეს რეზულტატი დაიდოს. იმიტომ რომ როგორც კი ჩვენ ამას ვიწყებთ, უკან აგზა აღარ არის. შენ როგორც კი თქვი, აი მოდი ჩვენ ახლა ვიწყებთ იმას. უი, მოდი მოვრჩეთ და არ გამოვიდა, არ არის. შენ ეგრევე უკვე პირველი ნაბიჯი გადაიდგა და ფაქტიურად პასუხს აგებ უკვე შენ ამაზე, როგორც წარმატებაზე, ასევე პირიქით. იმიტომ პირველი ცეკვები, რომლებიც მე მომიწიან საფში რომ დავიღო, მე ეხლა ძალიან ისე მიუდგებოდი. მაშინ მარტივად ეხა რო უფიქრდები, ძალიან მარტივად მიუდექი იმ გაგებით, რომ დიდი პასუხისგებლობა, რომელიც მაშინ ეს ამ ესეთი პასუხისგებლობა ჰაერში ეკიდა, საშინელი ისეთი, რომ მე არ მიგძნია ისე და რაღაცა მშვიდად მიუდექი, თორე აი ახლა რო გავუფიქრდები, ხო, ძალიან მიყვირს რომ უფრო დაფიქრებით და უფრო
უფრო ინერვიულები და ესე ვიტყოდი რა ყველაფერზე, ხა რო დამეწყო ამის კეთება. ისე გულწრფელად გეტყვი, რომ ეს მაქსიმალიზმის აურა ძალიან დიდი დოზით იქცნობა. აი თუნდაც მარტივ მაგალითს გეტყვი. ეხლა მე აქ მწერე რაღაც კითხვები. და ნინოსგან განსხვავებით, რომელთანაც ინტერვიუ მქონდა, კითხვებს ფილტრავ იმ გაგებით, რომ რომელიმე არ გებანალუროს, რომ მე განწყობა არ შეგეცვალოს. საკმაოდ. მაგრამ ვთქვიობ, რომ ეს ცვალებადობა ჩემში იყოს და რაღაცა არ ვწერდებოდეს სხვებზე. იმიტომ რომ სხვებზე თუ ვწერდება ეგეთი თვისება ხასიათის, რთული ადამიანთან ყოფნა, ხო? სიხშირეს ვერ დაუჭერ, ხან ესეა, ხან ესეა. ვთქვიობ, რომ აბალანსო ეს ის. ისე როგორ გზნობ ხოლმე დასის წევრებს, მოცეკვავებს, შიშის სინდრომი აქვთ შენთან მიმართებაში? შიში ვერ გძნობ, არ არის ესეთი. შიში ცოტა სხვა რაღაცაა. არა, შიში გაშვების პირობითად. მარტი. არა, ჩვენთან ესე გაშვება არ ხდება, რომ უცებ რაღაცა ესე რომ არ ამგონია მასე. ბევრს მუშაობ, რომ არ იყოს ეს შიში. მე მინდა, რომ ატმოსფერო და ეს იყოს არა შიში, არამედ ნდობაზე, ერთგულებაზე, სიყვარულზე, რა თქმა უნდა, საქმის მიმართ, აი ამ პასუხისგებლობაზე და სიყვარულზე უნდა იყოს ეს ყველაფერი დამოკიდებული და არა რაღაცა შიშზე და დიქტატურაზე. ფავორიტები ყოლია? რო თქვა, არა, ცოტა არარეალურია, მაგრამ რაღაცა ეხა თქვა, ყავს ფავორიტები ამ კონკრეტული თქვა სიტუაციაზე, აი რაღაცა დადგმაზე რა, რომელიც აი სტილისტიკურად ის თავის პასტიკით უხდება და ასე შემდეგ და ესე თვითონ აი ურთიერთობაში არ მყოლია ესე რომ რაღაცა მეგობრობაში ამ სასცენო ხასიათში რაღაცა იმ მომენტში შეიძლება ის და რაღაცაზე უცებ ჩავიციკლო ერთზე და ყავდეს თქვა ერთი სეზონი ესეც არ არის თქვათ. ამიტომ ვიტყოდი რომ ესე არ არის ჩემი ის რომ ერთი ფავორიტი ყავდეს და იმის გარშემო რაღაცა ვაწყო არ არის. ისე რომ მოხდეს რომ არც დარიამ, არც ლიზამ წლების მერეც არის სურონ ესე ინტეგრირება სუხიშვილებში. თუ ფიქრობ, როგორ უნდა გაგზელდეს მერე ეს ტრადიცია 100 წლის მერე? საერთოდ არ ვფიქრობ, რომ მათ არც დარიას, არც ლიზას ეს აუცილებლად მათი ეს რაღაცა დანიშნულება არის რა. მე რა რო სუხიშვილები არიან, არ მინდა რომ ესეთი რაღაც ასოცირდებოდეს მასთან, იმიტომ რომ მათ ძალიან ბევრი რამე აქვს თავიანთი ცხოვრებაში გასაკეთებელი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს რაღაცა პერიოდი ხელს შეუშლის, იმიტომ რომ გარდაუვალია ეს რაღაცა ჩრდილი მაინც არსებობს რა ამისი და მე პირიქით მინდა ხელი შეუწყო, რომ რაღაცა თავიანთი რაღაცა ის გახსნან და რასაც მართლა ეძებენ ყველანაირად ხელს შეუწყობ და იმედი მაქვს, რომ შეიძლება იქით მივიდე მე და მათ რაღაც აი ამ ჩამოყალიბებულ საქმიანობაში მივიღო მონაწილეობა, როგორც თქვა, თუ დავჭირდი როგორც ქორეოგრაფი რაღაც მოჭი. დინასტია რო გრძელდება ძალიან კარგია, მაგრამ თუ ეს არ მოხდა, ესეც არ არის პრობლემა, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი, რომ ყველა მოცეკვავეში რაღაცა ის მარცვალი დევს სუხიშვილები, რაცაც ქვია. ეს გვარი აღარ არის, ეს არის პროფესია. ეს ანსამბლი ყოველთვის იარსებებს, სანამ საქართველო იქნება და მე სუსიამაყით ვამბობ, რომ ჩვენ პროგრამაში დაცულია საქართველოს მთლიანობა. ჯერჯერობით მხოლოდ ჩვენ პროგრამაში, იმიტომ ჩვენ ვცეკვავთ აფხაზურსაც, ოსურსაც, ყველა რეგიონს წარმოვადგენთ, მთელ საქართველოს წარმოვადგენთ და ჩვენთვის ეს არის ესეთი პატრიოტული საქმიანობა. განსაკუთრებული დამოკიდებულება გაქვს ხორუმის რიტმზე. აი რას შეადარებდი ხორუმის რიტმს? ნუ ძალიან ბევრი ის არის ეს. ერთოთ ესეთი არითმია და თან რითმია, თან არითმია, თან ჩქარობს, თან ნელდება. კარდიოგრამაა რა ფაქტიურად რა, ესეთი ქართველი კაცის კარდიოგრამაა რა და თან ჯაზურიც არის, take 5 here.
უკრაინული დროშის გატანის ეპიზოდიც რო გაიხსენეთ. ხო, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი იყო, სხვათაშორის ჩვენ უკრაინაში ბოლო წლები მუშაობთ, უკვე დიდი ხანია, ბოლო 15-16 წელი ყოველი ზამთარი იქ ვართ და ესე დაემთხვა, რომ ყველა იმ პრობლემის მონაწილე ვიყავით და მოწმე, რაც ამ ქვეყანამ გადაიტანა ბოლო წლებში, მაიდანი მაგალითად, სნაიპერები ყველა სახურავზე და ჩვენ ამ დროს კონცერტებს მართავდით სავსე დარბაზებში. შემდეგ ეს პრობლემები ყირიმთან, მერე დონეცკის მდგომარეობა ფაქტიურად იქ შუა ომში ვიყავით, როგორ გამოვასწარით იქიდან, არ ვიცი. Და ეს მძიმე პერიოდი იყო უკრაინელი ხალხისთვის და ზუსტად მაშინ კიევში კონცერტზე ხორუმში ჩვენ გამოვიტანეთ მათი დროშა, როგორც აი მხარდაჭერის ესეთი ჟესტი იყო, რომ ჩვენ თქვენთან ვართ და ეს იყო მართლა ამაღე, მთელი დარბაზი ფეხზე წამოვიდა და არ ვიცი, ეს იყო რაღაც წარმოუდგენელი ემოცია. მართლა ძალიან, აი ძალიან რომ ახსენდება ახლა რაღაც, აი იძაა სამაყოა, იმიტომ რომ ალბათ უკრაინა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ქვეყანაა ჩვენთვის მეგობრული თვალსაზრისით. კი, და ძალიან მსგავსი რაღაც ტრაგიზმით. ხო, ისტორია გვაქვს, უახლესი ისტორია, ძალიან მსგავსი. გულწრფელად მინდა გითხრათ, რომ სუხიშვილები ალბათ გამორჩეული ანსამბლია არა მარტო პროფესიონალიზმით, არამედ თავის პატრიოტული დამოკიდებულებით. განსაკუთრებით გამოიხატება ოკუპანტის მიწაზე არ ჩატარებულ კონცერტებში. მე მიმაჩნია, რომ როცა სახელმწიფო ანსამბლი, რომელიც საქართველოს წარმოადგენს და ერის სახეა, მიდის და კონცერტს მართავს კრემლში, ну თუნდაც სხვაგან რომელიმე რუსეთში, ну ჩემთვის ცოტა მიუღებელია, იმიტომ რომ როცა ოკუპირებულია შენი ქვეყანა, როცა შენ უსიმას გაიძახი, რომ საქართველოს მთლიანობა, როცა ცეკვა ყველა რეგიონის ცეკვას, როცა შენთვის ეს ხარ პატრიოტი და გტკივა ეს ყველაფერი, ადამიანს რომელს, ну აქ არ არის ადამიანებს ლაპარაკი, აქ სახელმწიფოებზეა ლაპარაკი, რომ აქ უკვე პოზიცია სახელმწიფოსი და მე ვთვლი, რომ ჩვენ როგორც სახელმწიფოს მოდელი და სახელმწიფოს სახელი დგასულები, არ უნდა ვიცეკოთ რუსეთში. სუხიშვილების ანსამბლი არის სახელმწიფო მოდელი. როგორ ფიქრობთ? არის თუ არა სახელმწიფო მოდელი რუსთაველის თეატრი? მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ წარმოვადგენთ ხალხურ ეროვნულ ხელოვნებას. რუსთაველის თეატრ რეპერტუარში ძალიან ბევრი სპექტაკლი აქვს და ნამდვილად არ მიმაჩნია რაღაცა, არ ვიცი, ტრაგედია. არ არის ჩემი საქმე იმათი განკითხვა ნამდვილად. Ну, ახლა თუ ვთქვით, რომ თქვათ, რომ ახლა სახელმწიფო თეატრია, ალბათ სახელმწიფო თეატრია და არა კერძო შემსრულებელი არ არის, ვინც დაუშვათ რაღაც სოლო კონცერტით კორპორატივზე წავა. მაგრამ, ну, ეს ყველას თავისი პოზიცია აქვს. Ну, გაიხსენო ბებია და ბაბუა. როგორები იყვნენ? მაგათ გარშემო სუგზნობდი აი ამ რაღაცა დღეს ასწაულს რა, იმიტომ რომ ხალხი, რომლებსაც მათ გარშემო ხალხიც აი ამას გზნობდა, ჩემთვის ეს ხო ბებია და ბაბუა იყო, მაგრამ რაღაცა სხვანაირი გარემო ხდებოდა მათ გარშემო, რაღაცა ესეთი საიდუმლო იყო რა. და იმდენად ეს მისაღები იყო ჩვეულებრივად, რომ ხო კიდე ერთ გეუბნები, მეგონა რომ ყველას ბებია და ბაბუა ეგეთ, ნუ ბავშვობაში ბავშვი ხო ესე ფიქრობს რაღაცნაირად, მაგრამ მე რო წარმოვიზარდე და რაღაცა უფრო ბებიას არ მოვასწარე, ბაბუა გარდაიცვალა, მე კი ურთიერთობა ქონდა, მაგრამ ნუ რაღაც ესეთი საქმეზე და იმაზე არ ქონდა საუბრები. მე მეგონა რომ რა ვიცი, საერთოდ ყველა ყველანაირ სურვილს არ სკი შეიძლება ბავშვს აუსრულოს, ბაბუა ჩემი იყო ყველაფრის ასიხი, ყველაფრის შემსრულებელი და ყველაფრის იმედი და რა ვიცი, სიკეთის და აი ამ სითფოსი, რაც მე დამჭა ბავშვობიდან და რაღაცას თუ მიგზალავდნენ ის ყოველთვის ის არ მიშლიდა ხელს, ნუ მოკლედ რა, რო იძახიან მაპუჭები და ბავშვს აპუჭებენ და ასე. სცენაზე პირველად გასვლის ეპიზოდი მინდა რომ გაიხსენო.
ეს მახსოვს როგორც აი არ ვიცი, ალბათ ყველაზე ემოციური იყო ჩემთვის ეს მომენტი და ნუ იმის მერე მე არ მახსოვს როგორ ვიცი ეგ მართლა არ მახსოვს, მაგრამ იმის მერე რაღაცნაირად დავიწყე უკვე სიროზულად უკვე გამოვთქვი სურვილი და მუშაობა რეპეტიციებზე ყოველდღე სიარული და დავდექი ძელთან და მე დღედაღამე ვარჯიშობდი და რამდენად გასტანა სცენაზე მე დაახლოებით 15 წელი ვიცე ყვე შეიძლება 14 ზუსტად არ მახსოვს მაგრამ მე პარალელურად იმდენი საქმე მქონდა რო ვეღარ ვათავსებდი მენეჯერული კუთხით მენეჯერული კუთხით ვიღავი მამაჩემის მოადგილე და მე რაღაც ტრავმაც მქონდა ცხოვრებაში ისეთი რომ იმ ტრავმის მერე ვეღარ შევძელი უკვე ცეკვა და ბუნებრივად მოხდა რომ ჩამოვედი სცენიდან. მე გამიტანა მანქანა, არ ვიცი თუ იცი ეგ ინციდენტი. 2001 წელს მე გადავდოდი ქუჩას და გამიტანა მანქანა. თბილისში? თბილისში, ჭავჭავაძის პროსპექტზე და ფაქტიურად ამაწყვეს თავიდან. და იმის მერე ესე იგი მე გავატარე 6 თვე ინვალიდის სავარძე. ბორბლებიან ეტლზე გავატარე. ინვალიდის ეტლში, ხო. 6 თვე. მერე წელიწად ნახევარი ყავარჯნებზე. და მერე ნელა-ნელა რაღაც უკვე რაღაც მუხლი მქონდა ყველაზე პრობლემური. ნელ-ნელა ყველაფერი კი შეხორცდა და აღდგა, მაგრამ მართლა არ ვიცოდი შევძლებ თუ არა სიარულს, თო ცეკვაზე ხო ზედმეტი იყო ლაპარაკი. და ნელა-ნელა რაღაც ეს ყველაფერი მოვიდა ისე. მე ძალიან დიდი ხანი ვკოჭლობდი, ჩვევა მქონდა. და ну, რაღაც ძალიან ძიმე 2 წელი გავიარე აი ამ რეაბილიტაციის, მაგრამ არ გავჩერებულ ვარ, სულ მუშაობდი. ან ბორბლებიანი ეტლით დავდიოდი სამსაკურში. გადაჩენი ხარ? კი. ალბათ მენტალურად რთული იყო ეს 2 წელიწადი, როდესაც ცეკვიდან უცებ აი ესეთ უძრაობაში ამოშტე. ეს აღარ იყო ყველა ლაპარაკი სიარულზე იყო, რომ შემძლებდი თუ საერთოდ ფეხის გადადგმას, იმდენად ვიყავი დამტრეული და სათოთ ბედზე ვარ გადარჩენილი. თანაცავარია, არ მახსოვს საერთოდ ეს ეპიზოდი დარტყმის. ისეთი ტვინის შერყევა მქონდა და ნუ აი თითქმის ყველა ძვალი დამტრეული მქონდა. მარცხენა მხარე საერთოდ არ მქონდა საერთოდ ერფიდან დაწყებული კისრამდე. პირველ სიყვარულზე რა შეიძლება გაიხსენოთ, ვიცი რომ ის იყო ძალიან ტრაგიკული თქვენ ცხოვრებაში. 16 წლის ასაკში. პირველი სიყვარული იყო სკოლაში, ალბათ როგორც ყველასთან. კი. და ვიცი რომ ის ბიჭი დაიღუპა. ხო, ეს იყო ტრაგედია, ხო, რაღაცა მოხდა ესეთი უბედური შემთხვევა. აბც ესეც ის თემიდან არის რომ რაღაცებს კეტავდა. ალბათ ჩემი ცხოვრება სულ სხვანაირად წავიდოდა. აი რაღაც და არა მარტო ჩემი, ძალიან ბევრი ოჯახის ცხოვრება სხვანაირად აეწყობოდა. არის თუ არა რამე გასტროლი რომელიც ქონიათ, რომელიც დღემდე განსაკუთრებულად გახსოვს რაღაციდან გამომდინარე? Ну, а ეხა პირველი მახსოვს, რა თქმა უნდა, როდესაც ეს ბაბუა ჩემისთვის იყო ყველაზე დიდი სიხარული, რომ მე გავსულიყავი სცენაზე. და 12 წლის ასაკში, მაშინ უნგრეთში ქონდა ბუდაპეშტში გასტროლი და პირველად ნუ მომამზადეს, ერთ სოლოზე უნდა გამოსულიყავი. ყველაფერი ჩამაცვეს, მომამზადეს და მახსოვს ძალიან კარგად, რომ მამაჩემი თენგიზ ეს ბაბუა ჩემი დარბაზში ზის და მიყურებს და მამაჩემი ესე შენ უთხარი როდის გავიდესო, მაინც ბავში არ დაიბნესო რა, ეხა პირველად ვარ ამდენი შუქი, ამდენი ხალხი და ესე მოხდა, რომ აი შემთხვევით ადრე გავედი რა, უბრალოდ ჩემი პარტია არ არის რა, ცოტა 4 რვით თუ რაღაცით ადრე გავედი და ნუ ჯერეთი რომ გავედი, ყველაფერი ესე იგი ეს მუსიკა და განათება ყველაფერს დამიბნელდა და ოღონ თეთრი წინწკლებით და წუილი. აი ეს წუილი და თეთრი წინწკლები და ხალხის ზღვა, რომელიც აი ჩემ გარშემოა, აი სულ წეტილს კონკრეტულს კი არ ხედავ, აი მთლიანად აი ამ გრძნობა მინდა რომ შენ გაიგო რა არის და აი გამიბუჟდა მთლიანად ცელის ხეული და ტვინი და ყველაფერი რა. აი უბრალოდ მუსიკა მესმის და ვიცი რომ მე რახან გავედი ადრე, უნდა დავამთავრო ცოტა მეტი უნავის ეკო რო ზუსტად მე ჩემ მუსიკაში ჩავიდა. Ну, მოკლედ აი ამ წამებში ყველაფერი ეს იყო შემთთვის თან სტრესი. თან რა ვიცი, ესეთი გზნობა არ მიგძნია, ასოდეს, რომ აი
თითქოს კოსმოსში რო ცარიელ კოსმოსში რო სკაფანდრის გარეშე რო რაღაც უცებ აღმოჩნდე და მაგრამ ერთადერთი წნარდებოდრო ეს ხომ მე ჩემებმა გამიკეთეს ეს ხომ მე ჩემმა მშობლებმა მე ხო ეს ესე იგი არაფერი ამისგან არ მოგივა არ არის რაღაცა ესეთი ის მაგრამ ძალიან დასამახსოვრებელი იყო ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა ეს პირველი და თან ესეთი იყო რა და იმის მერე გავიდა ძალიან ბევრი 30 წელი და იმ ადგილას მივედი სადაც გამოდიოდი მაშინ და ზუსტად ეს ღია სცენაზე იყო ეს ბუდაპეშტის მოშორებით ადგილია საფესტივალო სივრცეა და არა ვარ სენტიმენტალური ადამიანი მართლა რაღაც მაგრამ რაღაცნაირად მომინდა ის იმ ადგილას მისვლა რა რო ჩავედი შემდეგში 30 წელი გავიდა მივედი იმ ადგილას იმ სცენაზე საფესტივალო და ეს ღია სცენა ამიტომ შეიძლება პარკშია შეიძლება შესვლა და ნუ შევედი და რაღაცა აი გავიხსენე ეს მომენტი და აბულ გაგეღიმა კიდევაც უკვე წლების მერე კი ყველაფერი დავატრიალე როგორ რანაირად ხშირად ხო იძახე რა შეცვლიდიო კი რაღაცები ყოველთვის გინდა რაღაცის შეცვლა მაგრამ ჩემ სიტუაციაში მე ძალიან გამიმართლა რომ მე აი ეს ყველაფერი ფაქტიურად აი ესე გამზადებული მომივიდა რა ეს ყველაფერი რა და ამაში მე რა ვიცი მე დართულია თქმა იმისი რომ სიტყვაზე მე სულ არ მქონოდა ვიქნებოდი ამ სფეროში თუ არა ეხა ამაზე ლაპარაკი რთულია მაგრამ ზუსტად ვიცი რომ ეს რაც მქონდა მე გამზადებული თავიდან მე ეს მაფკოლებდა ცოტა ნერვებს მიშლიდა რომ რაღაცნაირად მოჭავდა და ჩარშოში მსვავდა და რაღაცა პერიოდი რო გავიდა მივხვდი რომ ეს ზუსტად ის ფორმატია ის ჩარჩოა რაც არის უნიკალური და რაც მაძლევს საშუალებას რაღაცა კონკრეტული ჟანრით. ამ შემთხვევაში ქართული საცეკვაო ჟანრით ვიმუშაო და ჩემი ხასიათიდან გამომდინარე ეს მოცემულობა მე მშველის და არა რაღაც აბსტრაქტული რომ აი მიდი და რაღაცა უბრალოდ აკეთე რა. ეს მე დამკუპავდი, იმიტომ რომ კონკრეტულ რაღაცას ვიცი რომ ვერ ეს ვერ ჩაუჯდებოდი ასე ვთქვათ. შეუძლია თუ არა დღეს მოცეკვავეს შეინახოს მატერიალურად საკუთარი თავი. ძალიან ძნელია, აი გაგიკვირდებათ და ესეც არ არის თემა, რომელზეც მე ლაპარაკი დიდათ მიყვარს, არ მიყვარს, მაგრამ ეს არის რეალობა. ჩვენ მოცეკვავეს ისეთი პატარა ხელფასი აქვს, რომ წარმოუდგენელია თავის შენახვა თუ მარტო მუშაობს ოჯახში და თან მითუმეტეს ჩვენთან ბევრია რაიონიდან ჩამოსული მოცეკვავე, რომელსაც აქ საცხოვრებელიც არ აქვს და იძულებულია რომ ბინისქირაც იხადოს. ამიტომ მარტო ხელფასზე წარმოუდგენელია იარსებოს. რა არის აუცილებელი რომ გამოსწორდეს ეს ამბავი? მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რაღაც კულტურას მეტი ყურადღება მიექცევა და ძალიან იმედიანად ვარ ახლა და მგონია რომ ალბათ შესაძლებელი იქნება რომ ისეთ ანსამს როგორიც არის სუხიშვილები რომ ბიუჯეტი მოუმატონ. მესმის რომ ცოტა უხერხულია ლაპარაკი დღეს, როცა ქვეყანას უჭირს, როცა ქვეყანა მილიარდები ვალები დაიდო, როცა პრიორიტეტები არის ჯანდაცვა, თავდაცვა, განათლება რასაკვირველია და ნუ რომელი ერთი ჩამოვთვალო, რა თქმა უნდა კულტურა კულტურის ბოლოში იყო, არ უნდა იყოს ესე. ეს არის ჯერჯერობით ერთ-ერთი ყველაზე გაყიდვადი სოფლიოში. ფაქტიურად ექსპორტი დღეს არის კულტურა. ამიტომ შეუძლებელია რომ ბიუჯეტი კულტურას არ კონდეს სათანადო. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ამის. ნამდვილად უნდა კონდეთ ამის კულტურა კიდევ უფრო დიდი პრიორიტეტი ხდება. კიდე ამის საბაბი მაქვს, რატომ აქ იმედი? ძალიან მიხარი. არის თუ არა დაზღვეული სუხიშვილების მოცეკვავეთა ფეხები? კი, არის. არის დაზღვეული სათანადოდ? მილიონად, მილიონ ლარად მე მგონი. რას ლაპარაკი? მე მითი მეგონა და რეალობა. არა, მართლა ეგრეა. 2012 წელს, როდესაც მე თქვენთან პირველად მოვედი, როდესაც ვემზადებოდით ჩვენი არხის ყველა საამაყო მეგა პროექტისთვის, ცეკვამარშლობებისთვის, მე მივედი ქალბატონ ნინოსთან იმასთან დაკავშირებით, რომ ის ყოფილიყო მსაჯი და ნუ შედეგი ყველამ კარგად ვიცით, თქვენს გარეშე ეს პროექტი წარმოუდგენელია წლიდან წლამდე და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სუხიშვილების ტური, რომელიც სხვათაშორის რომლის იდეაც გაჩნდა აი ესე ერთობლივად, იმიტომ რომ
იმ დროისთვის ეს ხო ესეთი მსოფლიო მეგა ფორმატია, რომელსაც აქვს თავის ფრენჩაიზი, თავის წესები. არც ერთ ქვეყანას არ ქონდა ეს დაშვებული. და საქართველო გახდა პირველი ქვეყანა, რომელმაც დაარწმუნა BBC, რომ ეს ტური აუცილებლად უნდა ყოფილიყო და არ ვიცი თქვენ იცით თუ არა, უკვე 3-4 წლის შემდეგ სხვა ქვეყნებმაც გადაიღეს ეს მოდელი. მიუხედავად იმისა, რომ ასეთ ქვეყანას არ აქვს ამხელა ფუფუნება, ყავდეს სუხიშვილები და ქონდეს ასეთი ცეკვები, მრავალფეროვანი ცეკვები საქართველოს რო აქვს ძალიან. არა, ეს არ ვიცოდი და ძალიან კარგია და ზუსტად ესეც ამის პასუხია, რომ რადგანაც ქართული ცეკვა ესეთი პოპულარულია საქართველოში, აი მოითხოვა უცებ აი ამ გადაცემამ, რომ ეს ქართული ტური და ვიცი რომ ყოველთვის ყველა ძალიან ელოდება ამ ქართული სასწაული მოლოდინია და მეცაც გეტყვით. მონაწილეების უმეტესობა, რომელსაც აი მოლოდინი აქვს, რომ ეხა შეიძლება გავარდე. მარტო იმას იზახიან უმეტეს შემთხვევაში, რომ ეს სუხიშვილების ტურამდე მიმიყვანა და მე გამაგდო. იმდენად ყველა ელოდება ამას და მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ძალიან მალე ეს ტური კიდე იქნება საიუბილეო სეზონში, ცეკვა ვარსკვლავების მეათე საიუბილეო სეზონში. ბედნიერი ხარ? მე მგონი კი. საერთოდ ბედნიერება ესეთი გაგება. აი რა არის ბედნიერი? ისე მე არ ვიცი ბედნიერება, აი ესეთი არ მჯერა აი ამ რაღაცა უსასრულო და უწყვეტი ბედნიერების. ჩემთვის ბედნიერება არის, რომ აი რაც უფრო მეტი ბედნიერი წუთები გაქვს ცხოვრებაში, აი რაღაცა აფეთქებები, ესეთი ფლეშები ვით, აი რაც უფრო მეტი გაქვს, აი რაღაც მომენტები, აი ბედნიერების შეგრძნების. ალბათ ეს არის, რომ ბედნიერი ხარ და მე ხშირად მაქვს ეს ბედნიერების შეგრძნების, აი გაელვება. მაგალითად, ბედნიერი ვარ ყოველთვის, როცა კონცერტი სუხიშვილების მიმდინარეობს და მე ვდგევარ კულისებში და ამას უყურებ. მართლა ძალიან ბედნიერი ვარ. აი როცა უყურებ, როგორ გამოდის ხორუმის ხაზი, არ მბეზდება ამის ყურება, გრძნობ აი საკუთარ გულისცემას, რომელიც როგორც ცნობილია, ხორუმის რიტმს ემთხვევა. და აი მართლა მაშინ ვარ ბედნიერი. ბედნიერი ვარ, როცა უყურებ ამდენ მოცეკვავე ადამიანს საქართველოში და უყურებ ჩვენი ცეკვის აკადემიის გაზრდილებს, ბავშვებს. არ ვიცი, ბედნიერი ვარ, როცა ილიკოა ჩემს გვერდზე და ილიკოს უყურებ, იმიტომ რომ ყველაზე ბედნიერი ვარ, როცა მას უყურებ და მის მუშაობას და მის ესე ვთქვათ შემოქმედებას. და ბევრი რამე შემილია ჩამოვთვალე, როცა ვარ ბედნიერი და ამიტომ ვთვლი, რომ რადგანაც ხშირად მაქვს ეს შეგრძნება, აი ბედნიერი წუთები. ესე იგი ვარ ბედნიერი. თავისუფლება რაშია? ეს სიტყვა ძალიან ბევრ რაღაცას მოიცავს. ჩემთვის პირველ რიგში შენ შინაგანი თავისუფლება უნდა კონდეს. თავისუფლების შეგრძნება არის ძალიან რთული რამე, აი არ ვიცი. შეიძლება ვთქვათ, რომ თავისუფლები ვართ დღეს და სულ ამას გავიძახებთ, რომ რაღაცა თავისუფალი საქართველო, დამოუკიდებელი საქართველო რაღაცა და ოკუპირებული თავისუფლება. ბოლომდე ალბათ მაინც ვერ ხარ. აი ადამიანი თავისუფალი არის, როცა ის შინაგანად იგრძნობს თავის თავს, განთავისუფლებს რაღაცეებისგან. განთავისუფლებს აი ყველაფრისგან, მაშინ იგრძნობს თავს თავისუფლად. რაც საკმაოდ რთულია სხვათაშორის, ძალიან რთულია. თავისუფლება შეიძლება იყოს საიდან დაიწყოს? სხვისი პატივის ცემ, სხვისი თავისუფლების დაცვით. ხო გესმის ასე ზახიო, შენ ვერ იქნები თავისუფალი თუ ეს მოჩვენებითი იქნება, თუ გარემო არის შებოჭილი და გარემო არის რაღაცა არა გაახსნილი, ასე ვთქვათ. თორე ის გამონათქვამი, რომ შეიძლება ჩაკეტილ ოთახში იჯდე ადამიანი და ამავე დროს თავისუფალი იყო, ეგეც მოსულა, ეგეთ მაგით შეიძლება ადამიანს ჰქონდეს შინაგანი თავისუფლება და ვთქვათ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში უნდა ვეძებოთ ეს ჩვენ თავში რა. უნდა ვეძებოთ ნამდვილს რაღაცას, რაც სულიერებასთან არის საანახლოს რა, სულიერ თავისუფლებასთან. ჩემი გადმოსახედით თავისუფლება სუხიშვილებში და მათ ცეკვაში. და ეს თვლი რომ იმდენად დიდი დოზით იგრძნობა, რომ
ნებისმიერი ადამიანისთვის ჩვენს ქვეყანაში თუ ფარგლებს გარეთ სავსებით სამაყოა. ყველადაც არ დავსვი ეს კითხვა, ნახსადმა წერია თავისუფლება. დღევანდელი გადაცემისთვის, განსაკუთრებული გადაცემისთვის, სხვათა შორის ამ სნიქერების მწარმოებლებმა, როდესაც გაიგეს, რომ თქვენ ხართ სტუმრად, იმდენად იდენტიფიკაცია გააკეთეს თავიანთი ღირებულებების და სუხიშვილების, რომ თხოვეს სწორედ ამ ღირებულებაზე დაფუძნებულ იდეოლოგიის სნიქერები გადმომეცა თქვენთვის საჩუქრად. თქვენთვის და ნინოსთვის. ეს არის კროსტის სნიქერები, რომელსაც მე სხვათა შორის ძალიან. და ეს სამუშაოთაც და სამუშაოთაც და კი ბატონო. აგი რა. ძალიან დიდი მადლობა. აი აქ დავდებ ამას და მე კი მადლობა მინდა გითხრა ჩვენ დიალოგისთვის, ჩემთვის ყოველთვის პატივია შეხვედრა პირველ რიგში და ძალიან ვამაყობ, რომ ასეთი გულწრფელი საუბარი გამოგვივიდა და ამას იხილავს ჩვენი მაყურებელი. დიდი მადლობა. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან.